Cartul iotne baclau arceau nebizgac albe bisac itse garcelebul informația se xmaureba opoziției manipulării abzemiu tuiteps de matganz xadebeps dezinformația sotodeps. Temeze şalva papuşul mag ideverti briefingi gamertarom liste talepse xla pirda pirieterşi manene devadze gagvatsnaps manene gismen. Parlamentul tamjdomari shepasebit amomrchevlis mobilizebaze aseve khmis parulobis darghovaze da maghal mkhardacherase klav dezinformatsia da manipulatsia vrtseldeba shalva papuashvilis ganzghadebit opozitsias mesame sektors da mat damfinansebel sagareo aktorebs ar akt archevnebis gaqalbebis sakitse konkretuli argumentebi da amitom dges svadasva sababs mimartaven papuashvili khmis parulobis darghovis sakit ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ქმედებას თაღლითობა დაფასებს და ამ ყველაფერზე პასუხის მგებლობას მათ დონორებს აკისრებს და პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით ევროპიდან მიღებული ფულით ხდება საქართველოს დემოკრატიისთვის ძირის გამოთხრა რაც შეეხება ამომრჩეველთა მობილიზების საკითხს ამ თემაზეც როგორც პაპუაშვილი აცხადებს დეზინფორმაცია ვრცელდება რადგან პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით ამომრჩევლების mobilizebis sakitxze informatsia mititebulia NDI-s da AIRA-s saxelmzvaneloebshits da am temaze konkretuli treiningebit tardeba rogorts papuashvili atskhadebs magal mkhardacheraze da amomrchevlis mobilizebaze gavrtselebulma informatsiam bolo dros sotsialur kselshi fashisturi da ksenofobiuri saxe miigo razets pasukhis mgebloba kartveli aktorebis garda utskhoelebsats ekisrebat Chin nachet surati sadats akats nachevat gamchuvali 5 ia biuletenebi artavsteba konvertshi da kalbatoni sandu romels archevoli ikna prezidentat 5-tan romelshit pirdaper chanso is aris monishnuli amorchevlis khridan anu ras fikrobs akhalgazda yurist asotsiatsia rom moldovashi saprezidento archevnebi unda gaukmdes amas upirebs moldovel khalks akhalgazda yurist asotsiatsia no es kidev ertkhel archvenebs tu ramkhela taglitobastan gvak ukve sakme zogiert ngo's khridan როდესაც ვეღარ პოულობენ ვერცეთ არგუმენტს თავისი პოლიტიკური მიზნების განსახორციელებლად აღმოაჩინეს რომ თურმე პარტიები საკუთარ ამომრჩეველს ამომრჩეველთან არიან კავშირზე საკუთარ ამომრჩეველს ესაუბრებიან ამობილიზებენ საკუთარ ამომრჩეველს მათ შორის ამან უკვე მიიღო ფაშისტური ხასიათი სოცქსელში ჩვენ ნახეთ რომ ყოფილი სახალხო დამცველი Arcelis personalul informațias, taniseti contextit, ritați adamianeș, pridapri monișnaus, taudaschmis samiznet. Acat suitruiro, calbaton copilii sahahu damțului, dresiți romaris, arasamtorob organizații, salmadgel, masa pinaseps, pis pinasteba, eurocavșiris, biuget idan, dar atma unde aseti pașistori campanie, rodesat 600 lebelihteba, eurocavșiris, biuget idan, da pinaseps, schalobi, tesaris, eurocavșiris, pasuhis gebloba. Ai țarmogit că teha sahem zvanelo, spiruel este gahla, te india, sahem zvanelo, saracun, campanie, organizeba stand, dacă au șirebi, tai pridapri nahaut, când sama sormuz Gurdiani, sahem zvanelo aris, țalian detalurat aris, ahcerili, rogor unda și adgino siebi, bazebi, ამომრჩევლების, როგორ უნდა დაყო ისინი შენ მომხრეებად, მოწინააღმდეგეებად, გადაუწყვეტელებად, როგორ უნდა ქონდეს მათთან კავშირი და კომუნიკაცია. ასევე გახლავთ AIRA-ის სახელმძღვანელო კამპანიის ორგანიზებასთან დაკავშირები და ახაც ვნახავთ ასეთ ციტატებს, რომ გადამწყვეტია ის მხარდამჭერი, რომელიც ხმას აძლევს. თქვენი შრომა შეიძლება დაიკარგოს, თუ კი არ უზრუნველყოფთ, რომ თქვენი ამომრჩეველი მივიდეს არჩევნებს. Მეორე, შეადგინეთ ამომრჩევლების თქვენი საკუთარი მონაცემთა ბაზა, სახელი, ტელეფონის ნომერი და ასე შემდეგ მთელი სია ჩამონათვალი რა უნდა იყოს ამ ბაზაში. ყველა ვინც აი ამ ფილოსოფიით მოქმედებს, სინამდვილეში ამ იდეოლოგიის ნაცობის ასე თქვა წარმომადგენელი არის ფსევდო რელიგიის, რომელსაც ჩამოუყალიბეს ახლა ჩამოაყალიბეს რომ შეუძლებელია მათ სამყაროში რომ ქართველი ხალხი უარსებობდეს ხელისუფლებაში მოსვლაზე და ახლა ამ ფსიქოლოგიური პრობლემის წინაშე არიან, როდესაც ნამდვილ რეალობას შეეჯახნ. ასე რომ ესეც სრული სიყალბე, დეზინფორმაცია თითქოს ამორჩევლების და მხარდაჭერების სიების შედგება, ორგანიზება, მათთან კავშირი იყოს რაღაც საკითხი, რომელიც ერთი ქართულ პრაქტიკა არ იცნობს ყველა არჩევნებზე, ყველა პარტია, ვისაც ამისი რესურსი აქვს და არის გარკვეულწილად მეტნაკლებად დიდი პარტია, ყველა პარტია
ასე მუშაობს, ეს არის პარტიული მუშაობის მთავარი პრინციპი და უცხოური პრაქტიკა ზუსტად ამაზე მეტყოლებს. Parlamentul თავმჯდომარე პრესკონფერენციის შემდეგ ამ წუთებში მედიის კითხვებს პასუხობს და ის უკვე გამოეხმაურა ოპოზიციის გეგმებს და დაგეგმილ აქციას, რომელიც ამ თავის თავში ასევე მოიაზრებს რუსთაველ ზეკარვების დადგმას. Როგორც შალვა პაპუაშვილი აცხადებს, ეს არის ფარსი და ისტორიის გამეორება. Parlamentul თავმჯდომარის განცხადებით, მათ ამ საკითხთან დაკავშირებით კითხვები აღარ აქვთ არც ოპოზიციასთან და არც ქართველ NGO-ებთან, არამედ ქართული ოცნების კითხვების ადრესატებს. Ატები არიან უცხოელი დამფინანსებლები და აინტერესებს შალვა პაპუაშვილს საქართველოს უცხოეთი აღიქვამს ქართველ ერად თუ სტრატეგიული ინტერესების ტერიტორიად. ისტორია ამჯერად უკვე ფარსად მეორდება, ზუსტად ერთი წლის წინ იგივე ხალხი შეკრებილი იყო ტელეკომპანია მთავარი სტუდიაში და დაფაზე საჯაროდ დადეს პირობა, რომ არ შევიდოდნენ პარლამენტში, არ აღიარებდნენ პარლამენტს და ბოლოს ყველა შევიდა, აღიარეს და ერთრამესაც შეგახსენებთ კიდე, არ ვიცი ცნობილი არის თუ არა, მას შემდეგ რაც მათ ბოიკოტის შემდეგ შემოვიდნენ პარლამენტში, იცით რომ ხელფასები ქონდათ დაქვითული, გვეხვეწნენ და ახალი წლის წინ შევიკრიბეთ პარლამენტი. Უბრალოდ შეიკრიბა ხაზინადათა საბჭო, შეიკრიბა ბიურო, იმისთვის რომ მათთვის აღგვედგინა ის დაკარგული ხელფასი, რომელიც აი ესე პატრიოტული გრძნობებით ბოიკოტში იყვნენ და გაყალბებულ არჩევნებს არ აღიარებდნენ 2020 წლის, მათ ჩამოჭრილი ქონდათ. Და ყველამ სუყემ-სუყე თანხები ჩაირიცხა საკუთარ ანგარიშზე, ზოგი დასასვენებლად წავიდა და ზოგი სად და ზოგი სად და ზოგმა, არ ვიცი, შეიძლება საახალწლო სუფრა გაშალა, დიდი სუფრა. Ასე რომ ასეთ ხალხთან გვაქვს ჩვენ საქმე, რომელსაც სინამდვილეში არანაირი ღირებულება არ გააჩნია. Ამიტომ პრობლემა ამ შემთხვევაში მათში კი არ არის, ვინც კაროები ჩქარაო გაყვირის. Ჩვენ კითხვები ახლა აღარ გვაქვს ოპოზიციასთან. Ჩვენ კითხვები ახლა აღარ გვაქვს იმ NGO-ებთან, რომელმაც საბოლოოდ დაისამარეს თავი ისვედმა გამჭვირვალობამ, საიამ, საბოლოოდ დაისამარეს თავი როგორც თაღლითმა ორგანიზაციებმა. Და ეს შანსი აღარც კი გამოიყენეს 24 წლის არჩევნების. Გვაქვს კითხვები მათ პატრონებთან თუ რა გეგმები აქვს მათ ქართულ ხალხთან დაკავშირებით. Საერთოდ აღგვიქვამენ როგორც ერად, როგორც ხალხად, როგორც ადამიანებს, რომელსაც რაიმე უფლებები გაგვაჩნია თუ ვართ მხოლოდ გეოპოლიტიკური ინტერესების მქონე ტერიტორია, ასე ვთქვათ, რომელსაც ამ თვალით უყურებენ. Ამიტომ ეს მნიშვნელოვანი მომენტი არის ახლა, იმისთვის რომ ჩვენ დავწმუნდეთ თუ რა განზრახვები აქვთ არა ოპოზიციას და NGO-ებს, რა განზრახვები აქვთ მათ, ვინც მათ უკან დგანან. Უცხოელი აქტორების კრიტიკის ფონზე პარლამენტის თავმჯდომარე დარწმუნებულია, რომ როგორც ამერიკასთან, ისე ევროპასთან ურთიერთობები დალაგდება. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით, მას შემდეგ, რაც უცხოეთიდან ქართული ოცნების მისამართით უსაფუძვლო კრიტიკა შეწყდება, ეს ურთიერთობები მაშინვე გადაიტვირთება. Მადლობა მანენა. მანენა დევაძე იყო პირდაპირ ეთერში.